დღეს ოქონობა გორის სახალხო დღესასწაულზე იმობს. დღევანდელი დღისადმი მიძღვნილი ტრადიციული ღონისძიება კი ქალაქში მსვლელობით დასრულდა. Იკურთხა ქუჩები და დალოცეს ხალხი. ოქონობის დღესასწაული ატენისა და გორის მიტროპოლიტ ანდრიას ლოცაკურთხევით 2004 წელს აღდგა და მას შემდეგ ყოველწლიურად იმართება. Ასე იზეიმეს გორელებმა მთავარი სახალხო დღესასწაული ოქონობა ბრწყინვალეს შვიდეულის სამშაბათ დღეს. მოქალაქეებმა სასულიერო პირებთან ერთად მსვლელობა მოაწყეს და ქუჩები გალობით შემოიარეს. ხალხი დალოცეს და დღევანდელი დღე მიულოცეს. გარდა ამისა, შესრულდა ქალაქის კურთხევის ტრადიციული რიტუალიც. მოლოცავ ყველას. Raval bedinir dghebs dastrebodnen jamtelat bedinirat is qiri da tsukhareba ras tsarsul tslebshi iqo am tses taegos da momavali karge qopili iqes ikamde vidre mrevli da sasulioro pirebi khalakshi mtsvelobas moatsqobnen okonis sakhelobis mshenebare tazarshi sheikribden da tsirvas daestren საზეიმო მსახურება გორისა და ატენის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრია მაღავლინა და ოქონობის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ქრისტე აღსდგა, მოგილოცავთ ყველას აღდგომის წინარეს დღესასწაულს პირველ რიგში და ჩვენს ქალაქელებს მიულოცავთ ოქონობის დღესასწაულს, იმიტომ რომ ეს დღესასწაული საუკუნეების მანძილზე იყო ხოლმე სულიერი და საერო, ისე იგი სიხარულის გაზიარება ერთმანეთისთვის და რა ვიცი, დღევანდელ დღეს ოქონის შენებარე ტაძარში შესრულდა საავთო ლიტურგია, მეუფე ანდრიამ სამდელოებასთან ერთად შეასრულა ლიტურგია, ესწრებოდა მრევლი და ერთ რამეს ვისურვებდი, ძალიან კარგი იქნებოდა ამ დღესვე შესაძლებლობა მიეცეს ყველა ადამიანს. Ასო დაესო სამსახურებაზე რაღაც ამისთვისო გამოინახოს რაღაცა ესეთი საშუალება. გილოცავთ ყველას მრავალს დაესწართ. მოსახლეობას ოქონობა მიულოცეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც. შიდა ქართლის გუბერნატორი და გორის ვიცე-მერი სახალხო დღესასწაულის აღნიშვნას დილიდან შეუერთდნენ. წმინდა შვიდეულის პირველ სამშაბათს გორში აღინიშნება ეგრეთ წოდებული ოქონობის დღესასწაული და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რამე თუ ოქონის ხატი ჩამოაბრძანა მე-12 საუკუნეში თამარ მეფემ, რომელიც ითვლებოდა გორის ფარველად და შემდგომში უკვე 91 წელს გასაგები მიზეზების გამო დროებით დაიკარგა ეს ხატი, რომელიც 2001 წელს აღმოჩენილი იქნა კრისტის აუქციონზე. Та შემდგომში უკვე მეუფის ლოცვაკურთხევით აღდგა ეს დღესასწაული და დღესდღეობით აღინიშნება ყოველწლიურად. შესაბამისად, მიულოცავ ყველა გორელს ამ დღესასწაულს, უსურვებს იკეთეს ჯანმრთელობას, დღეგრძელობას და ბედნიერებას. ოქონობის აღნიშვნის ტრადიცია ატენისა და გორის მიტროპოლიტ მეუფე ანდრიას ლოცვაკურთხევით 2004 წელს აღდგა. დღესასწაული ოქონის ხატს უკავშირდება, რომელიც მე-12 საუკუნიდან გორის მფარველად მიიჩნეოდა და თამარ მეფის მიერ აშენებულ ტაძარში იყო დაბრძანებული. ხატი 1991 წელს ქართულ-ოსური კონფლიქტის დროს დაიკარგა და 2001 წელს კრისტის აუქციონზე აღმოაჩინეს. როგორც ერისაგანძური ოქონის ხატის სპილოსწვლის სამკარედი, 2004 წლიდან თბილისის სახელმწიფო მუზეუმში ინახება.